ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ფართოვდება. 3 სექტემბრიდან პრეპარატებზე ფასები ასაკით პენსიონერებისა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის შემცირდება. ისინი 50 ან მეტ პროცენტიან ფასდაკლებას მიიღებენ. ფასდაკლება ვრცელდება გულ-სისხლძარღვთა სისტემის, დიაბეტის ტიპი 2-ის, ფარისებრი ჯირკვლის და ფილტვის ქრონიკული დაავადებების სამკურნალო საშუალებებზე. ბენეფიციარ შესაძლებლობა აქვს ერთჯერად და შეიძინოს მედიკამენტის მაქსიმუმ 3 თვის სამყოფ ფიოდენობა. საპენსიო ასაკის მოსახლეობას და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მიეცემათ შესაძლებლობა ჩაერთონ იგივე პროგრამაში, რაც აქამდე მხოლოდ სოციალურად დაუცველებზე ხორციელდებოდა. 53 დასახელებიდან ახალ მოსარგებლეებს, რომელსაც ორ შაბათიდან შეეძლებათ ჩართვა, ფინანსური ბარიერი არა მხოლოდ 50%-ით, არამედ 30-დან 11 შემთხვევაში ბევრად მეტად 70-75%-ით ნაკლებად შეეძლებათ რომ შეიძინონ. მე მაქვს მოციმციმე არითმია პაროქსიზმით, უკვე მე-6 წელია. ძალიან დიდი შეღავათი მექნება, რა თქმა უნდა. ნახევარ ფასში ავიღებ წამლებს.